ჩვენ რუსთავი-2-ში ვარ და დღეს სწორედ ის დღე, როდესაც ჟიურიმ ყველაზე რთული გადაწყვეტილება უნდა მიიღოს. მეორე ტურში 103 კონკურსანტი გადავიდა, თუმცა დღეს მათგან მხოლოდ 40 კონკურსანტი დარჩება, ანუ ნახევარზე ნაკლები. სულ მალე აქ შეიკრიბება X-Factor-ის 4-ეული და დაიწყება განხილვა. აქ ასევე იმყოფებიან კონკურსანტები, რომლებიც რამდენიმე საათში გაიგებენ მიიღეს თუ არა მათ ჟიურისაგან საბოლოო კი. სამი წელია აქ ვარ 100-დან 40 კაცის არჩევა ესეთი რთული არ ყოფილა არც ერთხელ. იმ ვითარებაში, როდესაც განსაკუთრებით ბავშვები მოდიან, წარმოუდგენლად ნაკადი არის ბავშვების განსაკუთრებით, 10 ბავშვის შერჩევა უბრალოდ თუ ერთი კატეგორია არ ეყოფოდა. ამიტომ გადაწყდა, რომ ორი კატეგორია იქნება ამ ბავშვების 18 წლამდე გოგოები, 18 წლამდე ბიჭები. ბენდებისთვის მიცემული სიტყვა ჩვენ დავიცავით, იმიტომ რომ ბენდები მაინც დარჩნენ. ასაკობრივად სქესის მიხედვით ისინიც რომელიღაც კატეგორიაში აუცილებლად ხვდებიან. ბავშვი გადაწყვეტილება ძალიან. მე მგონი ჯობია დავიწყოთ, ხო? მინა, ეს შენი ფავორიტი იყო, მე მახსოვს. კი თუ კი, მე არა? ძალიან მომწონს და რა ვიცი, კიდე ერთხელ ძალიან დიდი სიამოვნებით მინდა რომ კი ვთქვა. ესა არა, კაი რა. მეც არა. ვერ ვხედავ ამაში ვერამდე. არა, ნუ ხარ კი იმ წამს შეიძლება კარგი იყო, მაგრამ ნუ არა, ახალი ეგ ის შემთხვევა, როცა საერთოდ რაღაცა კოლექტიური ფსიქოზი გჭირდა 4 პირადო უთხარით ამას მე ვერ ვარდი. მე არ მჭირდა არანაირი ფსიქოზი მე ახლა. გავიცი კი ეტყიოთ. აი ხა თამბო. კი, მაგრამ შენ ერთადერთი ხარ ვინც კი სამბო. რომ ეს უფრო არავინ კი. არასდროს. არ მინდა რომ სახში წავიდე. დიდი იმედი მაქვს რომ გადავალ. ძალიან მინდა რომ მოხვდე 10 საუკეთესოში. მთელი ხამი არ მძინებია. ყველა ჩვენგანი ნერვიულობს. ბედნიერი ვიქნებით თუ მოხდები ათეულში. გული ძალიან კარგად ვიცნობ ახლა. კანკელაში მიდან და ხელებით კი მიგანკარებს. ორმაგად ნერვიულობ, როგორც ჩემზე, ასევე ჩემს დაზის. ამ ორიდან ეს თუ ეს? ეს. მე მე მაინც არის კი პრობლემა ამ ბავშვებისთვის არასთქმა იქნება ახლა უბედურება ესე ჩვენ. ხო, მაგრამ მოგიწევს ეს ბავშვებისთვის არასთქმა უბედურება იქნება, მაგრამ ახლა ვფიქრობ, რომ ვერ გაუძლებს კონკურენციას. ათეულისთვის მგონი არა. შენ გაქვს სამივეზე არა, რა თქმა უნდა, რომ ჩვენ სამივეზე გიგავთ, რომელიღაცაზე თქვი ახლა. კი. ერთი კი. არ ვარ დარწმუნებული არაფრით. განხილვა უკვე რამდენიმე საათი მიმდინარეობს, X-Factor-ის ჟიური ცხარედ კამათობს. ასევე ნერვიულობენ კონკურსანტებიც, მათთვის თითოეული წამი უკვე საუკუნეს უძლის. 40 რჩეული კი ყავს, მაგრამ გონია რომ თავისუფლად შეიძლებოდა რომ 50-ან სულად 60 ყოლოდა ისეთი ნაკადია. მაგრამ ნუ რას ვიზავთ, ეგეთია ფორმატი. 40 ადამიანი ავარჩიეთ. ესეთი ძლიერი კონკურსანტები ნამდვილად არასდროს არ ყოლია. ენდეთ ყველაზე გამოცდილი ჟიურის. მგონი დრო არის რომ შევატყობინოთ მათ ჩვენი გადაწყვეტილება. განხილვა დასრულდა და ჟიურიმ უკვე იცის ვინ არიან ათეულებში. მოვიდა დრო ამ გადაწყვეტილების შესახებ უკვე კონკურსანტებმაც გაიგონ. გამარჯობა გოგოებო. მეგონიებო. რას იცინით? წინასწარ. ხო. იმედია პასუხს რომ მოისმენთ, ბირთვის ყრა ჩვენი მიმართულებით არ მოგინდება. ნუ ძალიან საინტერესო იყო რაც შემოგთავაზეთ, ძალიან უცნაური. ორივენი იყავით ძალიან კარგები. მაგრამ 40-ში ორი მებონია ცოტა გვეზეთმეტა რო არ დაგიმართ. ლიზა, ერთი ნაბიჯი წინ. შენ გადახვედი შემდეგ ტურში გილოცა. ამ პროექტში ჯერჯერობით არასდროს არ მომხდარა რომ
2 და ყოფილიყოს თუნდაც სხვადასხვა კატეგორიაში. ლიკა შენს გადახვედი. როგორ გადმოიგანა ბიჭი? ეგონა რომ დამთავრებულია. ხოი, ეჭვი. არა, ესეა. წადი ხა პირჩი კარი თვით. გამარჯობა და თუნდაც საყვარელი. როგორ ახ? ხوار ნერვიული. ცოტა? არ უნდა ინერვიულო, იმიტომ რომ შენ ნამდვილად დაიმსახურე ათეულში ყოფნა და რა თქმა უნდა შენი ხარ. წარმატებებს გისურვებ და რეაქცია. საყვარელი. ამბავს რა გამაკეთო. ძალიან საყვარელი. თიკა გახსოვს კასტინგზე მე გითხარი რომ ძალიან ბევრი ხარვეზი გქონდა აქ ძალიან ბევრი კითხვა გაჩნდა შეძლებ თუ არა შენ რეალურად ამ ხარვეზების გამოსწორებას ამ მოკლე დროში და გამარჯვებისთვის ბრძოლას შენ ხო არ ახარ დამწყები მომღერალი და დაახლოებით უნდა ხვდებოდე რა შეიძლება რომ გითხრათ არის ძალიან დიდი კონკურენცია ჩვენ ვიფიქრეთ რომ შენ გაგიჭირდებოდა კატეგორიაში თავის გატანა და შესაბამისად ათეულში მოხვედრა. ეს პროექტი არ არის იმაზე ვინ უკეთესად ხვერის. ეს პროექტი არის იმაზე ვისგან რა შეიძლება გამოვიდეს ბოლოს. მე არ ვიცი გაქვს თუ არა შენ X ფაქტორი იმისთვის რომ გაიმარჯვო. პასუხი არის კი, შენ ხარ ათეულში. გეოდები შემდეგ. Chances we can live with every year. გამარჯობა გიგი, მოგესალმებით. როგორ ხარ? კარგად. ნერვიულო? არ დაგიმალავთ და ამ კატეგორიაში მართლა ძალიან გაგუჭირდა გადაწყვეტილების მიღება, იმიტომ რომ ბევრად უფრო მეტი იყო მონაწილე და თან ძალიან კარგი მონაწილე, ვიდრე ათეული. ამიტომ ყველაფერი გადავაფასეთ, ვიფიქრეთ და მინდა გახაროთ რომ ხართ ათეულში. გეოდებ შემდეგ ტურში მოემზადეთ კარგად. გადავა. გამარჯობა. გამარჯობა.
მია ძალიან კარგი გოგო ხარ, პოზიტიური, ენერგიული, ნიჭიერი. ჟიურის ყველა წევრის მოხიბლვა მოახერხე და დარბაზის, მაგრამ გახსოვს გარდა. კი, ჩემს გარდა. ათეულში ძალიან დიდი კონკურენცია, მით უმეტეს ამ კატეგორიაში, 18 წლამდე ბავშვებში. ამიტომ მე მიწევს იმის გამეორება, რაც გითხარი კასტინგზე. I'm saying no. შენ ვერ გადადიხარ შემდეგ ტურში. მადლობა რომ მოხვედი. Thank you for giving me the chance and I hope to see you soon. Okay, thank you for coming. Bye. Bye. It will be better next time. See you. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ყველანი მართლა ძალიან ბევრ შექებას იმსახურებთ, ბევრ კის ჩვენგან და მაყურებლისგან. ძალიან კარგი იყო ის, რაც გემის პირველ ტურში, მაგრამ ეს არ აღმოჩნდა წელსაკვალის. მადლობა. ნახვამდის, მადლობა. სამწუხაროდ თქვენ ათეულში ვერ მოხვდით. მადლობთ. დიდი მადლობა უკაცრავად. ნახვამდის. But you can lay with me till it doesn't hurt. Oh, won't you stay with me? Yeah. Because you're job and I need you now. This გამარჯობა ცირა. როგორ ხარ? კარგად თქვენ? კარგად. ნერვიულო? ძალიან. შენ გამოსვლასაც შეეხება, ჩვენ ძალიან ბევრი ვიფიქრეთ, ეს იყო თუ არა პირველი ეფექტი ესეთი. უეცარი, ერთჯერადი და გაგრძელდებოდა თუ არა ეს შენი სხვა გამოსვლების შემდეგ. და ჩვენც მაყურებელიც ყველა მოუთმენოთ ელოდება შენ შემდეგ გამოსვლებს, ამიტომ კარგად მოემზადე. ელოდებით შემდეგ ტურში. ძალიან დიდი მადლობა. კარგად. მოდიოდი. მადლობა. გადავედი და მაქსიმალურად შევეცდები, რომ ხალხის მოლოდინი გამამართლო. მადლობა დიდი. ძალიან საინტერესო იყო ყველაფერი, რაც თქვენ გააკეთეთ პირველ ტურში. თქვენი კატეგორია გახდა ძალიან დიდი დავის მიზეზი. ძალიან რთული კონკურსია. ძალიან ბევრი კონკურენტი ყავთ. ათეულში თითოეული უნდა იყოს პოტენციური გამარჯვებული. ჩვენ გქონდა ძალიან ბევრი კითხვა თქვენთან დაკავშირებით, ხართ თუ არა თქვენ ასეთები. ყველაზე ძალიან ჭირს ხოლმე შეატყობინო, რომ ვერ მოხვდნენ ათეულში. ამიტომ გული არ უნდა დაგწყდეთ, რა თქმა უნდა. ყველა თქვენგანი
მხარდაჭერილი იქნა ჟიურის მიერ და ნამდვილად ყველანი იყავით ძალიან გამორჩეულები და ძალიან საინტერესოები. პასუხი არის რომ ხართ, თქვენ გადასულით ხართ ათეულში. და თქვენ გილოცავთ ათეულში მოხვედრას. და გილოცავთ? თქვენ შემდეგ ტურში გადახვედით ყველა. გელოდებით შემდეგ ტურში. Again, it's extremely excited. Really? ეს არის მოშტობიცი. გაფრენამდებს. გამარჯობა. ალექსი, როგორ ახ? აი ამ წუთამდე არ მესმის საერთოდ აქ როგორ მოხვდი და რატო გადახვედი შემდეგ ტურში. მე მესმის, იმიტომ რომ თქვენ გითხარით ყველამ კი. ხო და რატო გითხარით? ვერაფრით ვერ ხვდები, მაგრამ რო ვიხსენებ რა გააკეთე პირველ ტურში. კარგ ხასიათზე ვდგები ეგრევე. ბევრად შენზე უკეთესად ვინც ვღერო და იმათაც კი ვერ შეძლეს ჩვენი ასე კარგ ხასიათზე დაყენება და დარბაზისაც ესე კარგ ხასიათზე დაყენება. ამიტომ არ უნდა ინერვიულო, რა თქმა უნდა, შენ ყველაფერი წინ გაქვს. იმიტომ რომ ძალიან სერიოზული და პოზიტიური ენერგეტიკის მატარებელი ხარ. რა თქმა უნდა, შემდეგ ტურში ვერ გადადიხარ, იმიტომ რომ ეს სასიმღერო კონკურსია. მაგრამ ყველაფერი წინ არის. აბა შენიცი, შენი ენერგია მოახმარე შენს მაყურებელს, რომელიც აუცილებლად გეყოლება. აბა შენიცი. კარგად იგრძნო. მოგესალმებით. საქმე იმაშია, რომ წლევანდელი ნაკადი იყო ძალიან ძლიერი, ძალიან საინტერესო, განსაკუთრებით 18 წლამდელთა კატეგორიაში, გოგოები 18 წლამდე და ბიჭები 18 წლამდე. ბენდების კატეგორია იყო საკმაოდ სუსტი. ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ბენდები გავანაწილოთ შესაბამისი სქესის და ასაკობრივი კატეგორიის მიხედვით. Besides the Teen Girls ერთი ნაბიჯით წინ თუ შეიძლება. ძალიან მწუხვარ, მაგრამ ამ კატეგორიიდან გადახვედით მხოლოდ თქვენ. განარჩენები მიდიან სახლში. კარგად იყავით, ნახავთ. მადლობა. გადავედით.
საარჩევნო კამპანია გაბუნიას წინააღმდეგ რო ჩაატარა. ოკეი. მოდი გავაგზავნოთ საარჩევნო კამპანია. მითხარი მალიბუ, შენი აზრით იმსახურებ თუ არა ათეულში მოხვედრას? იცი რა არის? უბრალოდ რადგან აქ მოვედი, ანუ ზოგადად სანამ აქ მოვიდოდი, მართლა ჩემ საკუთარ თავთან მქონდა ბრძოლა, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ იცი როგორ ტიპი ვარ, ანუ აი რაღაცას როცა ვაკეთებ, მე შეიძლება ვიცოდე რომ ეს კარგია და მე მომწონდეს, მაგრამ აი სხვას მაინც მაქვს ეს ხალხის შიში, ვარ მოეწონოს. და რადგან აქ მოვედი და ანუ გავლისკი, საკუთარ თავთან გავლისკი. ფიქრობ, რადგან ეგ შევძელი, უფრო მეტიც შემიძლია და შემიძლია ვიყო ათეულში და შემიძლია ვიბრძოლო 4-ის კამისთვისაც. იცით რა არის, ანუ მე ვარ 18 წლის და ამ დროის განმავლობაში ანუ დამიკარგავს ბევრი ადამიანი, ვინც მიყვარს, თუნდაც მამა არც ვიცნობ მამას. ისე გარდაიცვალა, მაგრამ ყოველთვის როდესაც რაღაცა თუ რკინილია, თუნდაც ბედნიერება, ხო? მუსიკა ყოველთვის თითქოს აი რაღაცა რაც შენშია და ეს ვერც იტყვი რა, აი მუსიკა რაღაცა, უბრალოდ ჩემშია და ყოველთვის ან ძალას მატებს. ან რაღაცა აი მე დაგვაგი იპნოზა. ერთი ზღობინე, თორე ეს მართლა დაგიპნოზებულები ვართ. მალიბუ, ჩვენ დიდხანს ვიფიქრეთ შენზე და ვაფასებდით შენს სიმღერასაც და შენს საუბარსაც. დავაფასეთ ორივე მხარე და შენ გადასული ხარ ათეულში. გილოცავ. წარმატებები არჩევნებში. არჩევნო სიმღერამაც და თავდაცვამაც. გელოდები. მე მომწონს ეგეთი თქო. ძალიან ბედნიერი ვარ. ძალიან. რამეთის არ ხარ? როდის ხდები პროექტის ფარგლებში? არა, სექტემბერში. შენ ხარ ჩემი მუსიკალური სიყვარული, ხეიდა. всё, გადავწყვეტე. გამარჯობა გიგი. მოგესალმებით. იცით რომ განსაკუთრებით მე აღფრთოვანდი და ძალიან მომეწონეთ კასტინგზე. თუმცა არა მარტო მე, ჟიურის სხვა წევრებსაც. შენ მაინც განსაკუთრებით. მაგრამ მე განსაკუთრებით. ძალიან ბევრზე ვთქვით უარი, იმიტომ რომ ათეული მაინც სხვა არის. ძალიან ბევრი ვიკამათეთ. სოფო ძალიან გიჭერდა მხარს, მაგრამ მარტო სოფო არ არის ჟიურიში, ასე. ხო. რა თქმა უნდა, უპირობოდ შენ ხარ ათეულში და გელოდებით. შემდეგ თურში გილოცავ მოემზადე, გელოდებით. დიდი მადლობა. გულ ამოფსკონილი გელოდებით შემდეგ თურში. გილოცავ. მოკლედ, ყველანაირი გაურკვევლობა ამ პროექტში დამთავრდა და ყველანაირი უსიამოვნება თუ სიამოვნება გაურკვევლობასთან დაკავშირებული მორჩა. ეხლა გაურკვევლობაში დავრჩით მხოლოდ ჩვენ. მთელი ღამე არ დამეძინება, ეხლა რომ ვინ შემხვდება იმაზე ფიქრით. აუ ისე კარგად დამეძინება. შენ რა გენახულება მოგებული გაქ ერთხელ? მე და შენ პირველად ვარ და იმედია წარმატებულად დასრულდება ჩვენი დებიუტი. ორივესთვის ვერ დასრულდება ეხლა გამარჯვებით. ნუ ერთისთვის დასრულდება. იმედი მაქვს, მაგრამ აი იცი რა იყო ყველაზე მაგარი? აი აქ რა შემოვიდნენ ეხლა რომ გადავანაწილეთ ეს ათეულები, აი რო ხვდები რომ ერთ-ერთი აი აქედან არის გამარჯვებული. აქედანაც ერთ-ერთი. ხო, აქედანაც ერთ-ერთი, მაგრამ ხო მთავარი ხო ის არის, ვინც იქ იდგა და აი ის რო ერთ-ერთი გამარჯვებული. ნახოთ მოკლედ, არ ვიცი, როგორ და რანაირად
ჩვენც გავიგებთ ჩვენ ბედს, იმიტომ რომ გონია რომ ჩვენი ბედიც არის ეს მარტო კონკურსანტების არა. რა თქმა უნდა. არის კატეგორიები, რომელიც მე ძალიან მინდა, მაგრამ ისეთი არც ერთი არ არის, რომელიც ძალიან არ მინდა. აბსოლუტურად ასეთი. მოკლედ დაე გადაწყვიტონ პროდიუსერებმა ჩვენი და კონკურსანტების ბედი გილოსავთ ამ ეტაპის წარმატებით დასრულებას. შევხვდებით სკამებზე? შევხვდებით სკამებზე? არა, ხვალ შევხვდებით. ხვალ შევხვდებით ერთმანეთს. დავიშალეთ და შევხვდებით ხვალ. მაშ ასე ჩვენ უკვე ვიცით ვინ არიან ათეულებში. თითოეულ კატეგორიას 10 საუკეთესო კონკურსანტი ყავს. მაგრამ თავარი ჯერ კიდევ წინ არის. ეხლა უნდა გაითქვეს რომელ კატეგორიას რომელი მენტორი ეყოლება.